უახ, ეს რა მოხდა ბიჭოს? ახლა უნდა წავიდე კიდე იმასთან რა. აუ, თავი ამტკივდა ამასობაში რა. კიდე ეხლა იმასთან წადი რა. ნეტა რას მიპირებს, რა უნდა გავაკეთო? ეგეც საკითხავია. ო, ბიჭო, ნეტა რას მიპირებს ე? რამეზე ხო არ მიბარებს, ხო უნდა მომკლას. მაინც უნდა გავიგო რაღაცეები. აუ, ბენზინი გამითავდა. არა. აუ, ახლა რა გავაკეთო? კაი, როგორმე მივაგორებ იქ. კაი, როგორმე უნდა მივაგორო. მიდი. ძლივს მივათრიე რა. წავედით, გავაგრძელოთ სიარული და დამაგვიანდება ახლა და უნდა ჩავაჭირო. თორე შეიძლება დამაგვიანდეს. ოკეი, ბარემ მოვინიშნავ ახლა. სადაც უნდა წავიდე. აი, აქ არა. აი. მე მგონია აქ. მე მგონი აქ უნდა წავიდე. ეგ არაფერი შორი გზით წავალ. ჩემთვის ნო პრობლემოა. კაი, ავტოპილოტით ვივლი. კიდევ კაი ცოტა ხელი მანქანა მაინც აა თორე რა მეშველებოდა. მგონი აქეთა ვარ წასასვლელი რა. ო, ჩემი კაი. ვერ გავიგე რა, ვერაფერი ვერ გავიგე. ვერ ვხსნი ვერაფერს, ანუ what? ცოტნე იმენა. ამასობაში ინგლისურიც გაგახსენდა. რა თავგზა ამერია ჩემი კაი. კაი. მისვლის შემდეგ. ო, ეს სად დამიბარა? აა, გავკაწრი ამასობაში მანქანა. და სად დამიბარა ეს? მეცა დაურეკო. ალო. საით მოვიდე? ძას ამოყევი და მიხვდები. აა, კაი. რავი. ცოტა უცნაურია. რა არის ბიჭო უცნაური 50,000-იანი საქმეა. კაი. ოკეი. მთაზეო. ნეტა რას გვიბარებს? ნეტა სულ მთლიანად უნდა ავიდე. აუ, ჩემი კაი. სად მომიყვანა ეს ძმა? რა ჯანდაბა. არაფერი არ არის ძმა. მირეკავს ე? ხო, ალო. რა ხდება? მოკლედ რა, მანდ ტყუილა მოგიყვანე, მე მანდ არა ვარ. რა, ამდენი ხანი ტყუილა მათრევინე ეს მანქანა? საწვავის დავხარჯე და რა ქვია, 20 წუთი რავი ვეცადე რომ ამეყვანა, ძლივს მივაგორე მანქანა. კაი, კაი, ნუ ტირი ხარ, ნუ. ვა. კაი. მოკლედ, სად ხარ აბა შენ? ჩემი მდგომარეობა არ არ არის საინტერესო, მაგრამ ეხლა საქმე. მანქანა უნდა დაგაბარო რა. კოორდინატებს გამოგიგზავნი და იქ არის ერთი მანქანა. შენ უნდა ეცადო რომ მოიპარო რა. მოკლედ ეს არის შენი მისია რა. მანდი იმიტომ მოგიყვანე რომ ახლოსა. კაი. მაგრამ ვინ ხარ? არ არის მაგის საქმე. კაი ხო? ლაზარე ვარ მერე. ვინ ლაზარე ხარ? ხო და რო არ მიცნობ აზრი არა აქვს. მიდი შეუდექი საქმეს. შენიც წარმატებები. ო ჩემი კაი, არ დავცურდი ჩემი კაი. მთებზე, მაგრამ აი ეს რა არის ძმა? კაი. კოორდინატები უნდა გამომიგზავნოს წესით. აი გამომიგზავნა. ო, საინტერესოა. მისვლის შემდეგ. ო, რამდენი ვიარე? ძლივს ჩემი კაი გადაკეტილი იყო იმ დაცვას, როგორ გამოვიწარი არ ვიცი, მაგრამ ვუთხარი რომ იმ მეგობრის ისა იმ კაცის ისა მეგობარი ვარ თქვა, ახლო მეგობარიო და ავტოფარეხში მოხვდი იმისი და ნახე რამდენი ჩემი გელიკიც ყავს. ძალიან ბევრი მანქანაა. ძმა, ნახე სუპრაც კი ყავს, ჩემი ძველი სუპრა მომენატრა. ჩემი ერთ-ერთი მაგარი სუპრა. ოიმე, რა მაგარია. ეი, ჩემი ძველი S60 ძალიან გავს. ჩემი ნომერი. რა? ამას მივყიდე, მაშინ მახსოვს გავყიდე, რომ ოჯახი გადამერჩინა. ჩემი S60 ყადო. ეს იმისია ალბათ, მაგრამ F10, მაგრამ ჩემი ძველი ზუსტად იგივე დისკები, კარბონი. ზუსტად იგივე სპოილერი, 12,000 მივეცი. ჩემი მანქანა, მაინც უნდა დაურეკო. ალო ძმა. აუ ძალიან მაგარი ხარ რა ლაზო, იმენა. ე მაგარი ხარ რა, იმენა მიყვარხარ ძმა ხარ. კაი ძმა, არა უშავს. მაგრამ მალე ეხლა შეიძლება მაგის პატრონი მოვიდეს და გაიქეცი თორე დაგერხევა. როგორც ვიცი ღია არის. ან გასაღები აგდია ქვემოთ რა. კაი. არა ღია არა. აი გასაღები. ჩავჯდეთ აბა. ჩემი კაი. ურა სვეჟია. ვაიმე. მგონი მოდის. დავტყდე დროზე. ავტოპილოტი აქვს. როგორ მომენატრა ჩემი ძველი მანქანა, პროსტა იმანა უნდა შემამჩნიოს. მაგრამ რათ უნდა ეს მანქანა, იმდენი კაი მანქანა ყავს. რაღა ეს ამ ეს 60 5 60-ზე უნდა გამოვიდეს რაღა და წამიტყდეს. ჩემი ძველი ნომერი ცუხი 500. რა მაგარია. წავედი. აუ ამას რამდენის გაწულინება შევლია პროსტა. ეხლა არ მინდა ავიმტვრე ჩემი მაგარი მანქანით. და იმ მანქანას რა უყო მე რომ მყავს ჩემს ჩემ მერსედეს რა უქნა. ო ოტოპილოტი რა კაი არ მიწევს ავარიაში მოყოლა. ვაიმე რას ხმარ? მგონი პოლიცია მომსდევს. რა? დაჭერე, კაცი, დაჭერე, ჩააჭირე ბოლომდე. მოდი. ქალაქში ვარ. და მერხარ. კაი, სადღაც უნდა გავიდე. სადღაც უნდა გავიდე. კაი, ტორმოზი. არა! არა, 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 არა. ეს არ გვინდა. მგონი მოგშორდა. აქეთ გადავალ. რო არ დაგვინახოს. მიდი, დრიფტზე ხო უნდა ეს მანქანა წყობილი. მოდი აქ დავიმალ, სად დავიმალ, სად დავიმალ? აი აქ დავიმალები. უფ. აქ მშვიდად ვიქნები. შემდეგი ნაწილი იქნება.